ჯერი მეორე ტურის წინ ნაციონალ მოძრაობას. შეიძლება ასეც აიხსნას თქვენი პარტიის გადაწყვეტილება. მოგესალმებით. არ ვიცი, ეს ინტერპრეტაცია ცხადია თქვენი, რომელიც პირდაპირ ვთქვათ, არ არის კეთილგანწყობილი, იმიტომ რომ ჩვენ გადაწყვეტილებას ცუდ შუქში წარმოაჩენს, არაუშავს ეს გასაგებია. კარგი, თქვენ წარმოადგენთ კარგში, ბატონიკა გაძლევთ სრულ. კი ბატონო, ეს სწორი გადაწყვეტილება იყო, არა აქვს მნიშვნელობა, მე მას ხარს უჭერდი თუ წინააღმდეგ ვიყავი, შიდა დისკუსიების შედეგად გადაწყდა პოლიტიკურმა საბჭომ გადაწყვიტა, რომ მეორე ტურში გამომდინარე იქიდან, რომ პირველ ტურში იყო აბსოლუტურად გამოუსწორებელი დარღვევები, რომელიც ვერ გამოსწორდებოდა ვერანაირად არსებული სისტემის ძალაში დარჩენის გამო მეორე ტურისთვის, არ მიგვეღო მონაწილეობა, მიუხედავად იმისა, რომ ორ ადგილას მარტვილში და ქუთაისში იყო ასეთი შანსი. რაც შეეხება ამ პირობებს, ამაზე მოკლედ მოგახსენებთ, თუ გრებავთ, ეს იყო კატასტროფული მოსყიდვა დაშინების სპეცოპერაცია, რომელიც ჩაატარა ქართულმა უცნებამ. იქით ამხარეს ჩვენ არ ვებრძოდით პოლიტიკურ პარტიას, მოწინააღმდეგე იყო სახელმწიფო მანქანა, რომელიც მომართული იყო აი ამ ყველაფერზე. თავიანთი დღეს პოლიტიკურ ხელისუფლებაში მყოფი პარტიის ყველანაირი მეთოდებით გამარჯვებაზე. ამიტომ ამას ამ თამაში მონაწილეობა აკეთილშობილებს ამას მით უმეტეს როცა ვნახეთ. ბატონიკა, როდესაც ჩემს მიმართ გაქვთ პრეტენზია, აქვე ვიტყვი, რომ ხალხის წინაშე ბრძოლის ვალდებულებებზე და ასე შემდეგ, თქვენივე პარტიის აქტიური წევრები გახსენებენ, ამიტომ მათთან შედარებით მე მეტი თავისუფლება მქონდა შეფასების, ანუ ასეთ რამეს. ჩვენ მიმართ არ მაქვს პრეტენზია, უბრალოდ არ ვეთანხმები ამ შეფასებას. ხო, მაგრამ თქვენივე პარტიის წევრებიც სალომე სამადაშვილის ორი სტატუსი ვნახეთ სოციალურ ქსელში, სწორედ აი ამ ხალხის წინაშე აღებულ ვალდებულებებს ლებებს გახსენებენ. მოკლედ მე ასეთი შეკითხვა მინდა დავსვა. რა მოცემულობა გაჩნდა მეორე ტურის წინ ისეთი, რაც პირველი ტურის წინ არიწოდით, ანუ და ზოგადად არჩევნების პროცესში არიწოდით, იმიტომ რომ თქვენ გარემოს შესახებ ყოველთვის ხმამაღლას საუბრობდა თქვენი პარტია. ანუ იქნება ამ ლოგიკით საერთოდ არჩევნებში მონაწილეობაც არ მიგეღოთ. მე არ მიყვარს ნიჰილიზმი არჩევნების მიმართ, მაგრამ შეკითხვა ჩნდება ასეთი ლოგიკური. არ არის ეს ლოგიკური შეკითხვა, ესეც პოლიტიკური შეკითხვაა და თქვენ პოლიტიკურად ცდილობთ წარმოაჩინოთ ეს მართველი პარტიის სასარგებლოდ. არა, როგორ გეკადრებათ? პირიქით, ბატონიკა, თუ უთანასწორო იყო გარემო, ჩვენ ხომ ამაზე არჩევნებამდეც საუბრობთ ყავის ხამით. არ გიგეთ, მიუკერძოებელ ჟურნალისტ ნუ ითამაშებთ. არა, არაფერს არ ვთამაშობ მე. კი, ასეთი არაფერს არ ვთამაშობ. არ აუშავს, გასაგებია თქვენი. თქვენი პერსონალური სიმპათია, ანტიპათიები გაგაჩნიათ, ეს ნორმალურია, კონდეთ ღმერთ შეგაჩნიათ. რა თქმა უნდა, ბატონიკა, უბრალოდ არა ვარ სუბიექტების მიმართ, მიკერძე პროცესები. თუ დამაცდით გეტყვით ეხლა, შეიძლება უნისონში ვილაპარაკოთ. არა ბატონიკა, მე უნდა დავაზუსტო ჩემი მაყურებლის წინაშე, რომ მე არც ერთ პოლიტიკურ სუბიექტზე არ ვიღებ პასუხისგებლობას, არ ჯერა მათი და იმიტომ. იღებთ და დღევანდელი ხელისუფლების მოსვლაში თქვენი წვლილი დიდია სხვა შორის და შერარჩუნებაში. თუ ეს გაინტერესებს. 2012 წელს მე სხვა ტიპის მოცემულობა იყო, ასე ვთქვი. არა, ეს სხვა ტიპის მოცემულობა არ იყო. ლაპარაკი იმაზე, რომ იყო ტოტალური მონაწილეობა სახელმწიფოს არასწორად. ბატონიკა, 2012 წელში თქვენი შეცდომების წილიც დაინახეთ და იმაში, რომ მე იმედი ჟურნალი 7 ნოემბერს არ შეიძლებოდა 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის მიმართ ქონოდა სიმპათია, ეს მე ხელს არ მიშლის და არასოდეს არ მიშლიდა, რომ კეთილგანწყობილი ვიყო და ყველა ჩემი ეთერი იყოს დაბალანსებული ყველა პარტიის მისამართით. ამიტომ ასე შენიშნას, როგორც ჟურნალისტი არ მივიღებ არავისგან. ნუ მიიღეთ, არ არის მნიშვნელობა. იმეც რაც შეეხება ეს ბევრჯერ არის აღიარებული ფორმები, მაგრამ ასევე ვიცით პატარკაციშვილის განზრახვა სახელმწიფო გადატრიალების თაობაზე და ასე რომ მაინდამაინც მინდანათ ეხლა ნუ დახატავთ ამ განზრახვას. ფორმებზე არ ვკამათობთ, ამაზე გეთანხმები. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ არ გაქვთ ეს თქვა გასიგრძეგანებული რა ტიპის დარღვევებზე იყო საუბარი 2012 წელს. კი, მაქვს ჩვენივრად და ამის წინააღმდეგი ვიყავი მე, არაერთხელ მithქვამს ესა, არაერთხელ, მაგრამ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ეს არჩევნები არ არის. არ უნდა გავაკეთილშობილოთ ეს მასში მონაწილეობით ამ ფორმატში. აი ახლა მეორე ტურში, იმიტომ რომ პირველ ტურში ჩვენ გვეგონა, რომ რაღაცნაირად უცხოელი დამკვირვებლების წინასწარ ამდენი გაფრთხილების და როგორ გითხრათ
პრევენციული სამუშაოების გამო ვერ მოხერხდებოდა ასეთი ფალსიფიკაცია. Სახლების კორპუსების დონეზე იყო ადამიანების არდაშვება არჩევნებზე და მეორე მხრივ იმ ხალხის ძალით მოყვანა, რომელსაც არ უნდა და არჩევნებზე მოსვლა. იდგა ადამიანი უკან კომისიის წევრის და პირდაპირ არ მოსული ადამიანების გვარებს გადასცემდა ხალხს და ისინი გამგეობას სუსტ და ასე შემდეგ მოყავდა და აკეთებინებდა ქართული ოცნების სასარგებლოდ არჩევანს. ეს თავისუფალი ნების გამოხატვა არ არის. არიგებდნენ ფულს 15 ლარიდან დაწყებული ზემოთ იყო დაშინება. ეს ყველაფერი არ არის წესიერი არჩევნები. Რა შეეხება არჩევნების საერთოდ ბედს და მონაწილეობას, ის უნდა იყოს პატიოსანი, წესიერი, სუფთა, დაუძალებელი და რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური ძალა მასში მიიღებს მონაწილეობას, ეს დემოკრატიის განუ ყოფილი ნაწილია, ეს ელემენტარულია, ამაზე თითქმის გასმა საერთოდ უაზრობა. მეორე ტურამდე თქვენ ასეთი შთაბეჭდილება არ ქონდათ, რომ რაღაც ასეთი იქნებოდა, ანუ უფრო კარგი შთაბეჭდილებით შეხვედით საარჩევნო პროცესში? აი ეს მინდა კითხოთ და თქვენ რაღაც გაურკვეველ პასუხს მიიღეთ. უფრო კარგი შთაბეჭდილებით შეხვედით, უფრო მოლოდინი ქონდა უკეთესი და ყოველთვის მოლოდინი უნდა ქონდეს უკეთესი. ცხადია, როდესაც ეგითა მხარე თავსდებს იმაზე, რომ ჩაატარებს კარგ არჩევნებს. თან ახლა დღეს დეტექციის, ანუ შემჩნევის საშუალებები ძალიან გაიზარდა და ბევრია, უამრავია დარღვევა დაფიქსირებული, რომლებიც აუცილებლად სამართლებრივად წავლენ სასამართლოში. ამ წუთას საჩივრდება უამრავი დარღვევა და ეს ფაქტები, რომელიც ჯერერთი ვიხილეთ თქვენი კოლეგების მოპოვებული ასეთი სით ადამიანებს 15 ლარს როგორ ურიგებენ მოყვანილს და უამრავი ასეთი მაგვარი უკანონობა, რომელიც დაფიქსირდა არჩევნებში მონაწილეობა რო არ მიგვიღო, ეს საერთოდ არც გამოჩნდებოდა და სისტემის მკურნალობის აუცილებლობაც, დიაგნოზიც არ დაისმებოდა. როგორც მინიმუმ, აი თუ რამე ვალდებულებაზეა ლაპარაკი, ამის ვალდებულება მაინც ჰქონდა და გვეჩვენებინა ნამდვილი სახე დღევანდელი ქართული ოცნებისა, რომელიც არის ჩაბღაუჭებული ხელისუფლება. აი სალომე სამადაშვილი ფიქრობს, რომ თავს იკატუნებს, თვითონ არის უუნა, რომ სინამდვილეში არის ძალიან მავნებელი ხელისუფლება სამწუხარო ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. ბატონიკა, აი სალომე სამადაშვილი ფიქრობს, რომ მეორე ტურში გადასვლით ამ სახეს უფრო უკეთესად ვაჩვენებდით აუდიტორიას ამომრჩეველსო. ეს ერთი და მეორე, თქვენი ამოცანა ხომ სწორედ მეორე ტურში გადაყვანა იყო ხელისუფლების და ასეთი რამ სადაც მოახერხეთ იქ უარი რატომ თქვით? მაინც მინდა რომ ეს კითხვა დავაზუსტო, იმიტომ რომ თქვენმა ამომრჩეველმაც ვერ გაიგო ეს ზოგიერთმა სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული სტატუსების მიხედვით. კი, ნუ ახლა სოციალურ ქსელი ხო გესმით, როგორი უძირო უფსკერო ჭარის, იქ შეიძლება უამრავმა ადამიანმა წეროს, ამას ბოლო არ ქონდეს, მაგრამ პასუხი არის ეს. იმდენად უსამართლო არჩევნები იყო, რომ მასში მონაწილეობა ეხლა არანაირ შედეგს არ გამოიღებდა, ეს იქნებოდა აი ამ უკვე მომხდარი ყველა უწესრიგობის რაღაცნაირი გამართლება, გათეთრება, გარეცხვა. ამაზე ვთქვით ვარი და არა აქვს მნიშვნელობა, შეიძლება მეც კი ამ წუთას პირადად გეუბნებით, შეიძლება მერჩივნა, რომ მეორე ტურში მიგვეღო მონაწილეობა და კიდე უფრო მეტად გამოგვეჩინა ეს მახინჯის სახე არსებული რეალობისა. მაგრამ უმრავლესობამ გადაწყვიტა ასე, კენჯისყლაზე დადგა ეს საკითხი და ცხადია, მას ყველა უნდა დაემორჩილოს. არ არის აქ განსხვავებული აზრი, აბსოლუტურად არაწახალისებული. მე რა რომ ასე ფიქრობს სალომე და ვთქვათ მე. უმრავლესობა ისეა, ჩემსავით ფიქრობთ ამ დროს, მე ვთქვათ თქვენი თავდასხმის ობიექტი გავხდი აქ და მაინც მინდა მაყურებ. ვის თავდასხმაზე ლაპარაკობ? ხალბატონ დიანა ხა. მე მაინც მინდა რომ დიდი ბოდიში ხა თავისუფლება სიტყვის გამაჩნია. რა თქმა უნდა, ყველაფრის უფლება გაქვს, მაგრამ ხელისუფლების შენარჩუნებაში და ამ ხელისუფლების ესე ვთქვათ გათეთრებაში, როგორც თქვენ ამბობთ, დიდი წვლილი შეტანა თუ მინდა და გაცილებით დიდი ტრიბუნა მქონდა ტელეკომპანია იმედში, გაცილებით დიდი აუდიტორია და უკეთესი პირობები, მაინც მინდა თქვენს და მაყურებელსაც შევახსენოთ, რომ არის ფიქრონ, რომ ვთქვათ თქვენ შენიშნებს ვატარებ ეთერში. დიდი მადლობა. გასაგებია, ნიკარ ურუა იყო ჩვენი სტუმარი ნაციონალური მოძრაობი და რეკლამის შემდეგ გია ვოლსკი.